ჩვენ ახლა ვიმყოფებით წინასწარი დაკავების იზოლატორთან, სადაც არის დაპატიმრებული ჩვენი პარტიის მხარდამჭერი უსალ კაბაევი. ჩვენ გვინდა გავაკეთოთ განცხადება აქედან და მიმართოთ ხელისუფლებას. გასაგებია, რომ აგებთ არჩევნებს, გასაგებია, რომ ფიქრობთ, რომ ძალადობის და რეპრესიების გარდა არ დაგჩათ არანაირი გზა იმისთვის, რომ დათრგუნოთ ქართული ხალხის ნება. მაგრამ მინდა გასაგებად ვთქვა ყველასთვის, რომ ყოველ ჯერზე, როდესაც სახელმწიფო მანქანა იმოქმედებს თავისუფალი მოქალაქეების წინააღმდეგ, იმისთვის, რომ წაართვას ქართულ ხალხს თავისუფალი არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა 26 ოქტომბერს, მხოლოდ და მხოლოდ მეტი საქართველოს მოქალაქე დარწმუნდება იმაში, რომ 26 ოქტომბერს ხელისუფლების შეცვლაზე გადის ამ ქვეყნის მომავლის ბედი, ქართული დემოკრატიის ბედი, ქართული ჩვენი ევროპული მომავლის ბედი და მხოლოდ და მხოლოდ მეტ ახალგაზრდას მოუნდება, რომ ჩაერთოს ძალიან აქტიურად აი ამ გადამწყვეტ ბრძოლაში რუსული რეჟიმის წინააღმდეგ. ძლიერი საქართველო მხარში დაუდგება არამხოლოდ ყველა ჩვენს წევრს და ჩვენს მხარდამჭერს, არამედ ყველა სხვა ოპოზიციური პარტიის წევრს თუ მხარდამჭერს, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, ჟურნალისტებს და საქართველოს მოქალაქეებს, ყველას, ვინც გახდება სამიზნე აი ამ რეჟიმის ბრძოლაში, გადამწყვეტ ბრძოლაში, რომელსაც ქართველი ხალხი დღეს აწარმოებს საკუთარი სახელმწიფოს გადასარჩენად. მე მინდა მიმართო ხელისუფლებას და ყველას, ვინც ხელისუფლების დავალებით ასრულებს უკანონო მითითებებს. ნუ შეასრულებთ უკანონო დავალებას. ნუ დათანხმდებით კანონის ფერფლის დათალვაზე იმისთვის, რომ შეებრძოლოთ სამართლებრივი და ძალადობრივი გზებით თავისუფლებისთვის ბრძოლა სამ ქვეყანაში. იმიტომ რომ ხელისუფლება 26 ოქტომბერს შეიცვლება და აუცილებლად მოეთხოვება პასუხი ყველას, ვინც ჩაიდანს უკანონობას საქართველოს მოქალაქეების წინააღმდეგ. ჩვენ აქ ვართ მხარდასაჭერად ჩვენი წევრების, მხარდასაჭერად ქართული დემოკრატიის, მხარდასაჭერად საქართველოს ყველა მოქალაქის თავისუფლების. მოგესალმებით. ხელისუფლება, რომელიც ემსახურება რუსეთს, ძალიან ღიად დაანონსა დიქტატურა და ღიად გლითხრა, რომ ეს ხელისუფლება აპირებს ამარჩევნების რუსული წესებით ჩატარებას. ჩვენ, საქართველოს ხალხი, ჩვენ, როგორც პოლიტიკური გაერთიანება ძლიერი საქართველო, არ ვაპირებთ რუსული წესებით თამაშს და ვაპირებთ ჩვენი ყველა წევრის, ჩვენი ყველა აქტივისტის, ის როგორც ყველა თავისუფალი ქართველის და ყველა ოპოზიციონ განწყობილი ადამიანის უფლებების ბოლო წუთამდე დაცვას. უსალ კაიბოვის დაპატიმრება არის კლასიკური დასტური იმისა, თუ როგორ იდევნებიან დღეს ადამიანები საქართველოში საკუთარი პოლიტიკური შეხედულებების და საკუთარი პოლიტიკური ხედვების და აქტივობების გამო. ეს არის სწორედ ის რუსული ტიპის დემოკრატია, რომლის შექმნაც იყო, არის და რჩება ბიძინა ივანიშვილის სამეგვარ ოცნებად. იმ ოცნებად, რაც მან მართლა სცადა, რომ აეხტინა, განსხვავებით იმ დაპირებებისგან, რომელიც მან არ აუსრულა საქართველოს ხალხს, განსხვავებით იმ ცრუ მითებისგან, რომ კოშკებისგან, რომელსაც ის დგამდა, და ეს რუსული ოცნება არის ისაც უნდა დასრულდეს 26 ოქტომბერს. ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას უკლებლივ ყველა ადამიანის უფლების დასაცავად. ჩვენ, რა თქმა უნდა, ველით ჩვენი კოლეგის, წევრის და მეგობრის გათავისუფლებას. ჩვენ, რა თქმა უნდა, ვართ ძალიან ინტენსიურ კავშირში ყველა საერთაშორისო მისიასთან და რა თქმა უნდა, როგორც ქარელის ინციდენტი, როდესაც ჩვენ თავს დაგვერცხა ქართული ოცნების ტიტუშკა, რომელიც არის ქარელის მუნიციპალიტეტის მიერ დასაქმებული, რომელსაც კობახიძე პირადად აფარებს ხელს, ასევე იორმუღანლოში აი სამარცხვინო ინციდენტი, რაც ჩვენ ეხა ვიხილეთ, როდესაც ადამიანი დააპატრინეს თხილ უბრალოდ პოლიტიკური აქტივობის გამო, ეს ყველაფერი ერთობლივად მოწმობს იმას, რომ ქართული ოცნება არის უკვე ღიად პრაქტიკაში გადასული იმ რეპრესიების დანერგვაზე, რაც ივანიშვილმა ჯერ კიდევ აპრილში დაანონსა და რაც კობახიძემ სულაც ერთი თვის წინ კიდევ ერთხელ გამოგვიცხადა. ერთადერთი დაპირება, მეგობრებო, რაც ამ ხელისუფლებას გააჩნია წინასაარჩევნოდ, ეს არის დიქტატურა. ისინი გვპირდებიან დიქტატურას, ჩვენ გვპირდებით ამ ქვეყნის გაძლიერებას, გამთლიანებას და ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. სწორედ ამიტომ ჩვენ ყველანი ერთად დავასრულებთ მავნებელ პრორუს ხელისუფლებას 26 ოქტომბერს და ამასთან ერთად დავასრულებთ ამ დაწყებულ წრეს, რომელსაც ჩვენი სახელმწიფო სამწუხაროდ 3 წლიულია დაიარება და რომლის
ფარგლებში ცხდება ხოლმე ის, რომ ადამიანებს პოლიტიკური აქტების გამო დევნიან და აკავებენ. რუსეთი ამ ქვეყანაში არასოდეს არ გაიხარებს და არ გაიმარჯვებს, რადგანაც გაიმარჯვებს ძლიერი საქართველო და ძლიერი საზოგადოება. მადლობა.